საუბრობთ ახალ გაერთიანებებზე, ახალი პარტიებისადმი თუ ახალი შეთავაზებების აუცილებლობაზე, მით უფრო გადაუწყვეტელი ამომრჩევლის რაოდენობის გათვალისწინებით და აქვე უნდა ვილაპარაკოთ, რას თავაზობენ ამომრჩევლის ტრადიციული პარტიები. მაგალითად, ისეთი როგორც ლეიბორისტული პარტია, რომელსაც 30 წლიანი ისტორია აქვს. Წლების განმავლობაში ეროვნულ პოლიტიკურ რუკაზე ლეიბორისტული პარტია პოზიციონირებდა როგორც ერთადერთი მემარცხენე პლატფორმა, ეროვნული მედია ხშირად მოიხსენებდა შალვან ათელაშვილს ქვეყნის პირველ თუ მთავარ ლეიბორისტად. Ხელოწლებია კი ნათელაშვილს გამოუჩნდნენ კონკურენტები. ქართული ოცნება არის ძალა, რომელიც ხელისუფლებაში 2012 წელს მემარცხენე დაპირებებით მოვიდა და ამ ველზე კონკურენცია ნელ-ნელა გაიზარდა. ეროვნულ პოლიტიკაში რამდენიმე წლის წინ გამოჩნდა მემარცხენე ცენტრისტული ძალა ანადოლიძის ხალხისთვის, 2024 წლის არჩევნებისთვის ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო დაპირებებით ატარებს მემარცხენე ელფერს, ცენტრიდან მარცხნივ გადაიხარა ყოფილი პრემიერის გახარიას პარტიას. Gaharias მემარცხენე განაცხადს დიდი აჟიოტაჟი მოჰყვა, უფრო მეტიც ის ანადოლიძემ პოლიტიკურ პლაგიატშიც დაადანაშაულა. Facebook-ში მან გამოაქვეყნა ერთგვარი შარჟი წარწერით, გავიხედე, გამოვიხედე და ახლა ჩვენი პროგრამა გადაწერეს ჰაშტეგით აქეთ ნუ გვეტენები. Gaharias პარტიამ სოციალური პოლიტიკის ნაწილში რამდენიმე ინიციატივა გაახმოვანა, მათ შორის არის დაპირებები მინიმალური ხელფასის, უმუშევრობის დაწყვევის, პენსიის, სოციალური დახმარების ზრდის თაობაზე. Რამ განაპირობა მემარცხენე ფლანგის მიმართ ასეთი მიზიდულობა? ამის მიზეზი უფრო ეროვნული საკითხები და გამოწვევებია, თუ მსოფლიო პოლიტიკის ანარეკლი ან იქნებ ორივე ერთად? შალვა ნათელაშვილი იქნება რამდენიმე წუთში ჩვენი სტუმარი. Მასაც ვკითხავთ, როგორ უყურებს ამ საკითხს, ეს უფრო კარგია თუ ცუდი ფაქტია, რომ მემარცხენე პოლიტიკის ამომრჩევალს ახლა უფრო მეტი არჩევანი აქვს, ვიდრე წლების წინ ჰქონდა. Ჩვენ დღევანდელი გადაცემისთვის თვალი გადავავლეთ ნათელაშვილის ბოლო აქტივობებს, დამინტერესდით რა თემებზე პოზიციონირებს ის. 2024 წლის საარჩევნო დაპირებები ჯერ ლეიბორისტულ პარტიას არ გამოუქვეყნებია, ეს არ გვინახავს. ივანიშვილის სანქცირება, ეს არის ერთ-ერთი მთავარი თემა, რაზეც ხშირად აკეთებს განცხადებებს. შალვა ნათელაშვილის ამბობს, რომ ამ საკითხზე საუბრობს საერთაშორისო ვიზიტების დროსაც, ამაზე გააკეთა აქცენტი დიდ ბრიტანეთში თემთა პალატაში შეხვედრების დროსაც. Დიდ ბრიტანეთში, რომელიც დატვირთული იყო ძალიან საინტერესო შეხვედრებით, თემა საუბრის მოლაპარაკების შეეხებოდა ბიძინა ივანიშვილის რუსი ოლიგარქის რაც შეიძლება დროულ სანქცირებას და ლეიბორისტული პარტიის რეაბილიტაციას, რომელიც ოლიგარქმა აკრძალა. მათი ძალობა, მზადყოფნა, სურვილი გვერდში დაუდგნენ საქართველოს დემოკრატიის გზაზე ოლიგარქისგან განთავისუფლების დიდ მიზნებში არის ძალიან სასიხარულო და იმედის მომცემი. გაგახსენებ, ნათელაშვილი აქტიური და ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული პოლიტიკოსია TikTok-ზე. TikTok-ი ნამდვილად არის სიახლე მის პოლიტიკურ ცხოვრებაში. უნდა ვთქვათ ისიც, რომ ნათელაშვილი ამ ქსელში უფრო ადრე გამოჩნდა, ვიდრე მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბაიდენი. სხვათაშორის ამ პლატფორმაზე ამერიკის პრეზიდენტობის კიდევ ერთი კანდიდატი ტრამპის ანგარიში ჯერ კიდევ არ არის აქტიური. დაუბრუნდეთ ისევ შალვა ნათელაშვილს, ის პოლიტიკურ საკითხებზე TikTok-ზე არ საუბრობს ხოლმე, თუმცა არის გამონაკლისებიც ვაშინგტონში თეთრსახლთან გადაღებულ ვიდეოში. ის იხსენებს Down with Dictators ისტორიას, სხვათაშორის ამ ვიდეოს 70,000-მდე ნახვა აქვს. აი მე ვიყოფები ზუსტად იმ ადგილას, საიდანაც 2011 წლის 28 ნოემბერს წარმოსთქვი ის ცნობილი სიტყვები Down with Dictator. ნამდვილად არ იყო სახუმარო, იუმორისტული და ნამდვილად არ იყო საკითხი, რა დროსაც უნდა აკადემიურად გამოსულიყავი აი აქ თეთრისახლის წინ და ისეთი ნეიტრალური დიპლომატიური ფრაზები მეთქვა. იმიტომ რომ ქვეყანა გვეცილებოდა ხელიდან, ეხლა მე პოლიტიკაზე არ ვსაუბრო, მაგრამ ვინაიდან აი გაგახსენებთ ამ ამბის კონტექსტს, 2011 წლის 28 ნოემბერს შალვა ნათელაშვილმა ვაშინგტონში თეთრისახლის წინ აქცია გამართა და წინა ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობის მმართველობა გააპროტესტა. ძირს დიქტატურა, ინგლისურად წარმოთქმული ამ ფრაზის გამო ის დღემდე მას აშარჟებენ, მათ შორის TikTok-ზეც, ვიდეოების კომენტარებშიც. ამაში ვერ ხედავს პრობლემას პოლიტიკოსი, პირიქით ამბობს, რომ მოსწონს კიდეც ახალისო გამოხმაურებები, პოზიტიური ემოციები. შალვა ნათელაშვილის კონტენტს ამ პლატფორმაზე ხალხს 50,000-ზე მეტი მიმდევარი პოპულარობით გამოირჩევა, ვიდეოები კატებზეც. ნახოთ დაეხმარება თუ არა TikTok-ი ნათელაშვილს წარმატების მიღწევაში. ფორმულას დღის დღევანდელი სტუმარი 4 მოწვევის პარლამენტში იყო არჩეული დეპუტატად, პროტესტის ნიშნად სხდომებს ის არესწრებოდა 2018 წლების მოწვევის პარლამენტში. ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში კი 2020 წლის არჩევნებში მიღებული მანდატი მას პარლამენტმა არასაპატიო მიზეზით გაცდენების მოტივით შეუწყვიტა. მაშინ ნათელაშვილმა საკონსტიტუციო სასამართლოში იჩივლა
თუმცა მისი სარჩელი არ დაგმაყოფილდა. შალვან ათელაშვილი სამჯერ იყო საპრეზიდენტო კანდიდატი, მეოთხე ადგილზე გავიდა სამივეჯერ. Ახლა ვთქვათ ისიც, რომ დასამახსოვრებელი იყო ბოლო წლების მანძილზე 2019 წელს ლეიბორისტული პარტია, როდესაც მასპინძლობდა დიდ ოპოზიციურ შეკრებებს, ამის გამო და არამხოლოდ ის დღესაც არის ქართული ოცნების სამისნე. Ნახოთ ახლაც ხედავს თუ არა ოპოზიციურ ველზე საერთო თემების ირგვლივ თანამშრომლობას, ხედავს თუ არა დაბალი ელექტორალური მხარდაჭერის მქონე პარტიებისთვის სხვებთან გაერთიანების აუცილებლობა.